მას მას მე და დემეტრე სულ უკან ატომზე ვართ. ვიცით. რამდენი აბა? ხუთი. ხუთი. ხო, ხუთია. აჰა, კი, ახლა ვე. რა? აბა, ორი მე ის რატომს ხართ? ერთი ლუკა, სულ კამერის ხარი. დაასვენებასაც საჭმელადაც სკოლაშიც ყველგან. და დემეტრე უნდა სულ აგვიანებს 5 საათით. და კიდევ რატომ გიჭირო სულ კამერა ლუკა? იმიტომ რომ ყველას გამარჯობა მეგობრებო, თქვენთანა ლუკა, ბუსა და დემეტრე. ყველას გამარჯობათ მეგობრებო. კარგი. აი მოდით ესა 5 მინი გეიმი წამოდით. დაგახეთ, მე უკვე აქ ვარ. ჩახტით. მე მეგობრებო დღეს ნინძა ვარ ბუსა მასწავლებელი და დემეტრე ნინძა. აჰა, ეს და მე რატო მომშეცო. აჰა, ჩადა. ნინძებ თან ნინძების სწავლა. აბა შენ ეგეთი კოსტუმი გაქვს ბუსა და მე და დემეტრეს ეგეთი კოსტუმები. აბა დემეტრე მაგარი ვიცი და ტელეფონში და მიმართე, მაგრამ როგორც შე ვარცო. შენი ჩემი. და კაროჩე დიმიტრი. კიდევ გადადით ბუსა სარხზე და დემეტრე სარხზე, კომენტარიებში დავწერ მაგეების სარხების სახელს. შენი გოგო უნდა გონა დემეტრე. დემე, სად ხარ? აუ, ბიჭო. უკვე გაიარა. გაიარა? ჩემთანაა მწვანესთან. მე რა ჩამოვიდი ხარ? აუ, ბიჭო, რა გარახდა? ჰუ, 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 აჯანდაბა. შენი მეც ეს მაინტერეს ეს სპეციალური წამალია. უფრო ტყურა წამალი არა, ვირუსი. კორონავირუს, კორონავირუს, ეგეთი მწვანეა როგორც კორონავირუსი. აკის კორონასა. ხო. კორონას ისე. აა, მე რა ვარ? როგორ ვახე? მე ხახნა უკვე ფანქრებთან ვარ. დაგოლოდე. ნინძა. დემეტრე, შენ იცი Roblox-ში პრამაკოდები ვიცი სკინზე? მეგობრებო, მე თუ გინათ პრომაკოდებზე ამ ვიდეოზე დამიწერეთ კომენტარებში თუ გინათ პრომაკოდებზე. დემე, მანე გახوار. ისაბა, როგორ ხედავთ? პატარა და დაიმალოთ ბიჭებო. ეთანდა გავიარო თქვიანი. ხო, გელოდები. აი, მერე დემეტრე რომ მოხვალ ნახავ. ახლა თავიდან გავივლი მაცალე. ხტომით, ხტომით უნდა იყო რა. მოუკვიდან აბა. კედელთან რომ იქნები ყველაზე ადვილი კედელთანაა. ორი კედელი ესეც ლუკა. ნუ ხო. აი ეს ობები მაგარ ნერვებს. აჰა, მე და ლუკა წერა. და ნინძა ხარ და რა ნაირად ხოდებული ამ ჯანდაბის ობის? რა ნინძა ბიჭო, ესი წელი არ ვითავხე რომ. ვა. აი ძიმე, აი ძიმე რატომ არ იცი Roblox-ი? ამიტომაც მიწევს ასეთი კაცის კაცური კაცი. მეგობრებო, ეხლა რომ ისა გავა 30 წამი დაგებრუნდებით დამაცადე. და მეგობრებო, აქ ხა დემეტრე გაიარა, ეგ ადვილია დემეტრე. ეხლა რომ მოკვდეს. აუ არა, აუშავს მაინც ერთხელ. Всё, წავედით. ვატა. აქ უკვე ვახჯანდაბა. საშლელი. ოპა. მე გავედი. სანდე.
ესა. ეს პაუნ პოინტი სადა? აი. აუ, ხალხი რო ეხლავენ. შეიძლება აფეთ, აზერ აუ აი აქ აქ ვერ გავიგეთ რაღაც მეგობრებო აქ რა პაროია დემეტ როცა მოხალ ნახავ და მე რომ მოიწროვა და რა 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 ჩოკი ნახავ აი აქ აქ პარო უნდა ჩავწეროთ ხახნო აქ ა გამახსენდა ბუსა მაცივარი არა კარგად ა ხახნო აქ ვიღაცის თავია მაცივარი მაცივარი გასკურა ტელეფონი ტოსტერი ტელეფონი ტოსტერი ა გამიში მაცივარში ვართ ჩემი კაი ეგრე ბევრი რძე დავლიეთ რომ მაცივარში ვართ Banana eats breaking story Show me what game is it look at Chelsea Ah me the Так Опа Опа Так Давай Сейчас надо ჰამბურგერზე დახტომა შეგიძლია? ხო, ბუდერზე რა ჰამბურგერია? აკეთა ვარ და მე რა აფერ ზეს. ხო, ასე. ეს ფუსა ფთხილად. ფთხილად. ო აკადვილია უკვე კედელსაში. კარგი, პარა მაცივრიდან გამოვარ და მე დემეტრეს დავაძლევ. რა ვიცი, შევარე ხრა. ვა, ჩვენ კვერცხებზე. ჩავაჭი დან 13 და 10. კვერცხები? ხო. აა! კვერცხმა შემარჭო გულში. აх, დამპალები, ნახე ვაწამეთ. რა? მასა შეიძლება აა ვიწუი დაიჭი აა მე რომ ხარები ნიხოთ და მაცივარში რეკუჩი რა მაცივარში ჩავეტი ო კი ვარ ჟუვაჩკა რა რა კი ვარ როგორ ცელელი კი ვარ რა დავიცი მოხარშული არსება ბუს არ გველოდები? მინდა გამოვიდე ამ მაცივრიდან, უკვე ვიყინები. ხაი. მეც. ყველა ვიყინებით. მე ეხლა ვარ კევას, გაწელილი კევას. და გამოვიდა. მაცივარში რა უნდა ვენტილაციას? დამაცადე ბიჭო, ეხლა აქ ა ვენტილაცია ზონა და წავიდე ეხლა. ვატა. შემი კონ რამხელა? დაგანდე, დაკეთე. კარგი, აბა ნახავთ რა არის. რა მახდა? მაცივრიდან ამოვედი და მაცივარში მაცივრა მაცივარში შევალთ. ნახე. აა! What the fuck? აა, გაიხსნა. ვიცი. ვა, კამერა. ეე, კამერა. ჩვენ უკვე გავედით და ახლა წიგნთან ვარ. გარდა დავალოდოთ და პაუზე მანამდე. 30 წამში თავიდან გაწყებით. მეგობრებო, დაგიბრუნდით, სათხარდე მე ახლა. კვერცხებში ხომ არა? კი, კატე ჰელ კვერცხებში რა. როგორ დაგავა? ნახე, საშიში კამერა. ნახე, რა საშიში კამერა. ე, ვადი ვისადიროთ მანამდე, სანამდე მეუბნება. ვადი. აი, აღარ შევიდა ესო პიკი, გავარ. რა?
კაი მეგო კაი წამობულსა გავიაროთ კიდე რამდენიმე ეპიზოდი. კაი მოდი და შევწყვიტოთ მაცეურიდან გავიქეცით ისედაც და მეგობრებო შემდეგი მინი გეიმი. მეგობრებო ახლა შევდივართ ფიგასი ფლეიერი. მოდი სწრაფად. მე ვერაფერს ვერ ვხედავ. უ მომკლეს. იგი ბევართ. იგი ბერები. იგი ბი. უსაგელოდებით. წამო ჯორჯო ბუ ისა დემეტრე, მე ვარ ჯორჯი ლუკა და ბუსა ჯორჯი ბუსა. მაგი ბოე. მე კიდე ჯორჯი ბლოგერი. მე ჯორჯი ლუკა პრორონი. ე ლუკა. კი ბოე, როგორ ციქნა და მაინც ახვედი. ჩორჯი და მოკვდი. ე, ფრინავი. რა ფრინავი? გასახებები არის. ფრინავი სიკვდი. აა. ოა, კინახავ ჩავარდი. გაფთხილებთ ერთ. კარი გააღეს, გავიქეცი. კარი გააღეს. სანდარი მე ეს ჯანდაც. და პენიზერ, აი, აუ, ისი რომელი ფიგი იყო კილერი? ჯორჯი ფიგი იყო კილერი და რთული რთულა დავინახე. გავედი. ოკეი, ბიქსის. Wait, come back. და მე რომ შეიძლება გვტკივდება და. გამოდის. ნოტ. ნო. ой, მეგობრებო, ხალ ბრავ სტარზე გამოა მაინკრაუტზე. ზეგ მეგონი, ან ხვა გადავიღე ფოს კაისკიპ. ნუ მე ხო, მე უნდა გადავიღო ბრავ სტარზე, on the mini account. აუ, და კაპროტა და ჯორჯი. აი ეს მანქანა წესი, ნუ უკვე დაძლებული არა. შემდეგი თამაში? მე მეგახვედი. არა. ა მე გავედი. მე მეც გავიარე. так, пигибу. არა. Yes. Dara motherfucker. Вигаца моклес. იცი რატომ მოკლეს ვიღაცა? იმიტომ რომ ეს სუპერ მაგარი ლუკა. მეგობრებო, დაინახეთ. აი რა დაიმართა ამ პიგის. აა, შეიძლება. სადა აქ კიდევ რამდენიმე წამი. ვინ? კაი, დაგებრუნდებით 1-15 წამს. მეგობრებო, ვაგზელებთ. ბუსათელი დრო ვიხუმროთ. უი, მეგობრებო, ერთი გადაობა უნდა გითხრათ, თქვენც მომისმინეთ ბუსა დიმიტრი. იყო ერთი გოჭი სახელად ჯორჯი. და ეცეთ რა დაემართა ამ ჯორჯს. თავი ჩამოიხჩო. ოძლივს შემდეგი ტური დაიწყო ჩემი კაი. გამოვერ ჯანდაბა. მეც მიჭას. გამი ოვერი. Play. Oh my.
Так, რომელი ტური ავირჩიოთ? Რამდენი ხალხი ვართ? ხო, მაგის გამო მე მიჭედავს. აი, აი. მუსიკა დაიწყებს ახლა მალ. იკმენი მუსიკა. მე თურმე ამ სიმღერებს არ ვამატებ ვიდეოში, თურმე ამ ხუმრობებს და ვამატებ ვიდეოებში, იმას რა ქვია. ბაბამ, ბამ. აი ეს ხმა დაცა დავამატო ვიდეოებში. მე რენ ვიდეოებში ნახავთ რა. აი ეხლა დავამატებ ამ ვიდეოს, ამ ხმას, ამ ვიდეოში. აი ქრემ გაიგონეთ ის ხმა და ვიდეოში აი. ცირკი, აი ცირკი მინდა. იო, კაპჩერ. ტრაკი. ტრაკი. არა, ინფექტონი არა, ჟანდავა. აი ინფექციონი. ინფექციონი მაგარი ისება. აიე. არა ინფექციონი. იცოდე გამოვარ. აი ინფექციონი ყველაში ხელება. მე რა? მოკდება ვიღაცა, მე კიდე ვიღაცა მოკდება და 100-დან გადაიქცა მილიარდი. მაგარი ხურმა. ხურმა. აი ხოჭო მიდინე რა მოვის. ორი 1000 წელი ძგავდა ჩემი კაი რა. ო გაჭედა თუ რა. ო ინფექტო ხედენში. არა შევობს. დაიწყო? კი, იწება. გამომაგდო? ა, იწყება, მეგობრებო ძლივს. სკიპი არა ჩემი კაი. I'm coming for you. Mister Bill, how brave star this person is. Логично. მე წავედი დავიმალო. ლურჯი გასაღები მომიპარეს. ყველაფერი მომიპარეს, რა პონტია. მე რომ გავჩუნდით. ეტო ლურჯი გასაღებში მინდა შევიდე. ეხა ეს ხოი გაჩიჭება და აა! ინფექციო, ინფექცია. ჩაკუჩი გვინდა და კიდე რაღაცეები. აცი! ო ქარაფერი არა. ცოტა თიმეშინია. აუ, დაიძება რა კორჭეტა საქრანეთეთ. მოდი მე შევაშალე. აქ მე მაუმა ჩუ. სწორად თავი. და გზავი თავიდეთ. და სადა? სადა? ეგი ვაფშე სადა არის? შემი ჩამოვარდი. კლონს ხედავ. რა პავნი არიან? აა! რა პავნი? დავახუიეთ. რა პავნი ხარ? უშ რა ხდება? დიდი პიგებია, ბიჭო, წადი. ბიჭო, აკადანაც მოდია, პიგები წავედით. ბიჭო, ბახაში მათ იქადა წავედით. არა, აკადანაც არიან. ბიჭო, ყველგან არიან. სადავიმალოთ? ბიჭო, ყველა მხრიდან არის. აა! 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 დავაშე, დაგავალ.
აა მაჰაბ გიჟალეთ აა რაჰაბიგი აბიგი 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 No! Piggy war! Piggy war! Piggy! Moklan quella prociani arse bebi! Короче, всё, მეგობრებო, შემდეგი mini game მართლა. მეგობრებო, აქ ვართ და მეგობრებო, რეტრო машина ვარ, სტრაფი ვარ, მაგრამ როგორც ხედავთ, გავნელდი. რაგა, აუ ბიჭო, მართლა ეხლა მითხარი გეხვეწები სადა რებერდების პისა. მაპოვნინე. არმინა მეძე. Yes, guys, მე უკვე სტრაფვა 17000. მე 196000, 17000 ცოტა. მე 201 3000. ვაი! ოღონდ მე მეორე ვიქნებოდი. რა პონტი არა რებერდებიც ყულათ ლეველები დავხარჯე რა მელი ვარ ახლა ვინა რო ყურა აუ თავიდან ეს ამოვაგდე კიდე ერთი რა მინდა მე? რა მოხდა? რა შეგაგიცვალო? აა არა ფიში, უფასო. ესეთაც 4000 5000. სადა ხარბუსა? აა ტრეიდინგში შეგვიძლია. რა შე ტრეიდი სადა? აა პი. აა გამოგიგზავნე. აი ტრეიდი. მოდი. და დავაი. აი. ეს არის ეჭვდა რა. და ჩემი გოლი მყავს, აი. აუ, ეს ორი წალი არა? გოლგენ არჟენი. ორი ლეგენდა. ჩემი 9. 9 ლეველისა და შენი 10 ლეველის. და როგორ ნაოქა ჩო ლეველები? აა, უნდა იარო გამოიყენო და ბოლოს წელს. კაი, ამს. აი, უნდა ვიყო. შენ ბუს ამ დაგვიტრეიდან ნაჯეც. რა ნაჯე? მე 9 ლეველი. სამიში დაყენება შემიძლია. 12000. აუ მე უკვე მესამე გავიდოდი ან მეორე და ბუსა პირველი. უბრალოდ მე და ბუსა დავხარჯეთ ლეველები და. არა, მე სპეციალურად დავხარჯე, იმიტომ რომ ის ის ყოფილა ძალიან მინდა. ლეველაპი. აუ, აქვს იმყავს უკვე. ვაძია. გამძლიერე უკვე. მე ვაძლიერებდი, მაგრამ აა. მაგრამ მოგეცე. ჟო, წავდა, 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 უნდა ვხარჩიდეთ. შენობა. და ოუ, ხარჩდე. დავაი, დავაი, დავაი. ჟანდაბა. მეგობრებო, წავიდა. ფაკ. იო, თავიდან ლეველაპი. აი მინდა ჯერ შემდეგი ხელი ვითამაშოთ მეგობრებო. შენობა, დავაი, დავაი. რეტრო მანქანა ვარ. აუ მაგასაც ვერ ვიული. ჩემი ჟანდაბა, ნუ ბაბა.
ბიჭო, მე 200 გაძლიერებაში რომ მივდივარ 400 მემატება რატომღაც. აა, დაბო დაუნდა. ეგ ის. აა, ძალიან ლაპი თავიდან. ვიცი, ვიცი. გაძლიერებული ვარ შენზე, მაგრამ და ბუსა საერთოდ. მე 200 ვარ. მე აუ, მისულ ცოტა მაკლია 200-მდე. დავაი. მეგობრებო, ეხლა დავაი. ეს ის რამდენი ხელი? აუ, 300. მე რამდენი ლეველი? მე-9 და მე-10 მინდა აოქაჩრო. так მე ვითამაშებ. იქნებ მაინც მე რამდენი ათი? 5. 4 მეგობრებო. წავიდა. აუ, მე ბოლო ვარ. არ იქნება, მე რაღაც დაიწავე. არა, ბოლო ვარ. მაგრამ მე ნახეთ მარამდენი ვარ. დემეტრე, მე უკვე გაგასწრებდი ისე. ონ და რებირთი ვიყიდე და ის არა ქვია, რებირთით უფრო მაგარი გავხდი. ჟანდა ბაუერ მიუწდი, აი ამ. ვაუ, შო, ეხლა ადულად მიუწდები. დავაი მეგობრებო. ვერ მიუწდი ჟანდა ბა. 400, იო, ლეველ აპი თავიდან. დემეტრე, შენ აქ 200 გემატება? მე 400 მემატება. მე აქ 400 მემატება. იმიტომ რომ რებირთი ვიყიდე. ხო. აა, მაშინ ნუბი გახდები თავიდან. ჯანდაბა. მადლობა ბუსა პეტისთვის. ბიჭო, ჩინ არის ვარ. აა. დავაი 23 მე 15-მდე უნდა გავძლიერდეთ მაინც. ვერ წვრები. მე მეორე რებირთი მართლა კარგია. და რამდენი ლეველი მინდა? 75. შოუ შოუ გადახტი ჩემი კაი. კი, აი მოდი. და ეხლა ცოტა უფრო გავსტრაფდი, მაგრამ მაინც. ორას 2000 მაქვს. 202 000 მაქვს. რაღაც 200. 1000 მომემატა. 1000. მიდით მეგობრებო. უნდა გავძლოთ. უნდა მივახციოთ. დავაი. დავაი. ბიჭო, ეს ცოტა. შენ იცი რა მე ადგილას ხარ დემეტრე? რაცა ჩატევა შეიძლება? აი მე. აი მეგობრო, მოდი შემდეგი მინი გეიმი. რა თქართ? აბა შეხვდეთ შემდეგ მინი გეიმში. მეგობრებო, ვაგზელებთ ბულდებოც. ჩემო მიყვანს? ლილია. ჰო. აი, ლუკა დააპაუზე და როცა გათავ. ორი ეპიკური ბოქსის ყიდვა შემილია 405-იანი. კაი, დაგიბრუნდებით. ცოტა ხანი. ახლა დამაცადეთ, მალე დაგიბრუნდებით. მიდი, მიდი სწრაფად დაჯექეთ მეგობრებო, ვაგძელებთ. თეთრი ამირჩიე, თეთრი არჩიე ბუს. უი, დემე. შემო, ხო, დემე. წითელ დავაჭერო და ზევით ქვევით? ხო.
აა შეუძლებელია ისე დაება. ზევით, ზევით. ოახ ჩემი, ოახ ჩემი. ანუ ეს სტრაფად მოაჭირო. ოახ ჩემი, მეგობრებო, ეგრა არის. დავაი, დავაი, აიყვანე, აიყვანე. დემა, შევადი ხარ. დავაი, დავაი. მეგობრებო, რაღაცა. ვერ შენ არ ახარ. მეგობრებო, რა ძალავა? აა დავაი. და ჩემი მგონი დავამოხამენ. დათი, ჟანდაბა. ეს როგორ უნდა ატარო ჩემი კაი? მე კომპიუტერი თვითავარშოთ, მეგობრებო, ეს რა არის? უსა შენებს ანა. ეს ტენეტები რაში რა შეჭირს? ჟანდაბა. აა, გამოვარდი. ჟანდაბა. ნო. კაი, მაგრამ ლამაზი იყო. მაგარია, მე პატარა გემსვარ. ჩერჩინავე, თვითონ გაფრინა, რაპუნია, რაპუნია, რაპუნია. პონტია. მე თვითონ აკონტროლებდი და გაფრინდა მე. ლუკა, ჰაკენობა მინდა გავაკეთო. გაგი? რა? შემოდი ხარ? ჭვანე, არა ბიჭო, ჭვანე სამი ადამიანია. ერგ ლუკა გაიჭე. მოსაკეთებულსა. მაგათ რაღაცას. უცნაური ხარ. ე, ნუ მარცხადე. ლუკა. ე, მერე. მერე. ხდები მალე. მეგობრებო, რა მეგაიგე, შეიძლება მეც დავდგე თუ ჯერ არა. ერთი წუთი? What the fuck, მერე. უცნაური ხარ. ხლა გაიგებ. შეიძლება მეც წამოვიდე? კი. აკ მეგობრებო, რაღაც უცნაური იწება. აბა, მე ვარ მე უცნაური. აი, აგროვეთემ ისა 6 ლაიკი გაგზელებაზე. შემდეგი ორი ვიდეოდან უკვე 7. ლაკ. ახჩემი. იცი მაგნის მე. ლაკ ნახო ყველაფერს. და მეგობრებო, თქვენ ამე გაიგეთ? კომენტარებში დაწერეთ. ნახე, ეს იქნება უმაგრესი ბლოკი. მე 1000ობით ჩიგნი ხო არის კიდე რამოდენიმე. ერთ რომ გაწყდება, კიდე ხო იქნება. მე რა დავ არ წავედით. ერთი წუთი ჯერ გავკეთე. შეიძლება ვაკონტროლო? მე უნდა ვაკონტროლო. თავიდან რაღაც არ შეიძლება. როგორც ჩემს ძინავთან. აი, მე წავს დავჭდე. დაჭე. ერთი წუთი ჯერ არ დაიწყო. აქედან აჭირდება ისა. თავზე გავიკეთებ რომ ეს. აა მე იდეა მაქვს გავაკეთო. მე ვიქნები ბაიკერი. წავედით. ეგრეთ ის რა ვიცი იყოს დაგუცას დამატებით. ო, კაია. შეგებლობა. კარგი. წავედით. წავედით. ვა! ვა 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 ვა! კაია ფარი რომ ჩავრთეთ. ა, всё. მოსატარება შეგელია. ა! ა, всё, ყველაფერი ნორმალურია. так ცოტა ხმა უჭირავთ მგონია თემე მალე შემოვა მოგვეწეს ეს ხელი დემეტეს გარეშე მაგრამ არა პრინცი გავიულით ხლა ან არ გავიულით так იქვინა ეი შენ პროჭიანო ვერიშულა დარა მრასიოს გაი ვაგა ატრიალე დაგაზე. კარგი. აა, ბიჭო, ყდებით. აბა, შენ არ თქვი მოატრიალოთო? დაგაზე მეთქი და არა მოუკლათ, მოვიკლათ თავი. თუ რა დაგაზე?
ვა ბიჭო ფარი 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 არა რა არ მივდივართ აღჯა და ნო აა სამე მოკრები თუ დაიშალა ის უკანალი. შენ თავზე უნდა გაგვეკეთებინა. აა. დავაი. აა. მოკრებში. დავაი დავკაშოთ. აა. უზა ხალი არ გაქვს. ხალი არ გაქვს. ჰა? ხალი არ გაქვს მუსა. What the? What the? Wo wo wo! Ma! Ya daba! Ke. Moukdi. Eh? Kai megobrebo, shemdegi mini game-i bolo mini game. Eh, pekhabit. Megobrebo, ekha shavedit ert-ert popularul. Nu Big game is shenkne sheknais tamashi Roblox-shi. Big game is shenkne. Miqvars ais tamashi ukve $11,000 moqs. Ra xteboda arts maqsus samok. Ta მოხვედირო. ბოლო მინი გეიმი ასამწუხართ, მაგრამ არ აუშავს. დაკ. რა ტელეპორტ აჩისტიც? შენ და ბარა საშინელებ წერია. ხო. ხო, დემე. რა გაკეთდა? ეს გაკეთდა. ის YouTube ესე. რა? ჩემი არხი. აა. ჩემი არხი ზე ისე ჩა. ხდება ახლა და შეიძლება იმუშაოს ან არა. ყარი მუშაობს მაგის მაშინა მაგისი. ხო, მაგისი. დე. მეგობრებო, ესაა ჩემი პირველი სართული. მეორე სართული ესა. მესამე სართული ესა. მეოთხე სართული ესა. მე ხა კაი ტაქტიკა მოიფიქრე, ბევრ კაცს უნდა გავაკეთე. ვიყიდე. ვინმე საქვს კიდე მეორე სართული? ანიეთ მე არა. მე მეოთხე სართული მაქვს უკვე აქ. ხდამ ხელოვნში. რა, ახალი ისენი დამატეს. ო, დემე გამარჯობა. რამდენი დოლარი აქვს? მე მაქვს 300. 300 რა? მე 11000 მქონა და ვიყიდე ახლა კაცო. მე 4600. აძლიერებული ვარ მე. მე აქ შემიძლია ვიცეკო ახლა, ნახეთ. ეწავს. მეგობრებო, აგროეთ ლაიკები და აკეთებს ხომ? აი ახლა. აგროეთ ლაიკები. ჩემი არჩევ გამოიწერეთ და და ლაიკი ვიდეო. ნუკა, ნუკა. ბუსასახი გამოიწერეთ. არა, უშავ ხანკიზებაც. არა, ეს ჰელოვინი ბიჭო დამთავრდა უკვე. მაგრამ ის
так, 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 კაი, ვაგრძელებთ. ბუსა შერესტორანთან მოვალე ხლა. რა, ჩემს გვერდითა 4 სართულიანი, არა, 3 სართულიანი, არა, 4 სართულიანი რესტორანი. რა, მოხდა რომელი? მერე იყიდე. მე არაფერს არ გიყიდით, გაფრთხილებთ. აუ, ერთხელ მეგობრებო, აქ ვიყავი მე ოქროსი, ბუს აი აქ ვიდექი მე. ხო? ხო, აა მაგარი ვიყავი. მაგარი ვიყავი რა. სტატუია მქონდა ოქროსგან გავიყავი და მაგრამ სამწუხაროდ მე გამოსვლა მომიწია. მომბეს დაკიდე. აუ ბიჭო, ბუს ახლს ყოფილა მაღაზიასთან და ვიმახსოვრებ და დემეტრე. ეს ციტი ნუ გამახსენე როგორ არის ის ამ როგორ არის. რა. ანუ რაღაცების დაძმა. აღარ გახსენე. ეს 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 ეს. აჰა. ტელეფონი დაფაგე დიმაში ხალიჩა. კამენ დაბრუნდები სახში. აქ საქმიანობა ნახეთ როგორ მიდის ბუს. არა მე ისე მეყოლება ხიწკავები. მე შეიძლება მოალში დავაყენო მაგარი 1-2 წუთი მე. დაიმახსოვრეთ მეგობრებო ეს რესტორანი და მე ნახეთ ვიდეოს გადაღებ 2 წლის მერე. ან კომენტარებში გამახსენეთ ეგ ვიდეო. და მეოთხე. 10 სართულამდე შეიძლება ისე. ლუკა შეიძლება ამიტომ ოთ არ უთი როგორ. ჩემთან არაფერი არ ჩანს. მე კიდევც პოურამდე უნდა ვაგრა. აუ შენ რომელი ბუსა? მე რამდენი ლეველი გაქვს? მე გამოდი შენ გაგიხსნა, აი ეს და მალე ქათამი გაგეხსნება. ჩაი მეოთხე ზელეზე. დავი დემე შენ დაрахდება. საქმეს მაგას. და მეგობრებო, კიდე ერთი რაღაცა კომენტარებში დაგვიწერეთ, თუ აი მერე ბოლოში დაგვიწერეთ, ბოლო მეხუთე სერიის ბოლოში, რომ ყველა თამაშს ნახავთ, რომელიმე თამაში თუ გიყვართ, ნუ უნდა იცოდეთ რომელიმე თამაში ახდენ. და მეოთხე სერიაში ვინ იქნება? თუ პირველ სერიაში ვიყავ, მე, ბუსა, შენ, ირაკლი, მე, სალომე, ანასტასია, მე, შენ და ეხლა მეტრე შენ მე. შემდეგში ვინ იქნება? შეიძლება საერთოდ ყველა ვიყოთ ერთად ონ ბოლოში. ონ თარანგოლი
სალომე რომ ითამაშოთ ჩვენ ხან. იტო მაშინ დემეტრე რა ვისწერა ეგ როცნაური. არ ვიცი ვიტო მე. აა არ გადი მაქრა. და მე მაგის გამო სალომე გავიდა. მე აქ ვარ ყველაზე მაგარი ნახები. ასე თქვენ დააწყდა უფრო მაგარი გექნება. მე აა მეორე სართულზე? არა უბრალოდ შეგვიძლია პირველზე თან როცა მეორე შეყიდი აი. ნუ მე მე სამ მეორე სართულზე მაქვს ეს. მაგრამ მეორე სართულზე უკეთესია. ხო მაგრამ მე არა ერთ იგივე ზომა. არა აი ანუ ნახე. ძალიან გადაკეთება ძალიან დიდი ხანია. так и ერთავს ვალე მოვალ და პოვარი უნდა ვიყიდო მე კიდე მაღაზიაში წავალო უფრო ადვილად ვიწოვე შემდეგ ნუ ხო ძმე პარ რამდენი მონე მეგობრებო ნახე რამდენი მოდია აი შენ გაგიმართლა ბუსა მაგრამ მე მოგიწევს მაინც გააკეთო ეს არა ბევრი იმისი კაცუნები უფრო მეტ ფულს აგროდ მოდი ვარ ბოს 9000 ხო შემდეგ სულ აია აა 9500 6900 8200 რაჯობი ავიყიდო ახლა აი უправлен აი პერს აი ესენი თუ ესენი პოვარები თუ წამყვანები გასოფთავები რომელი აქება მისე ანესენი ანესენი რა ვიცი ესენი უფრო სტრაფად გააკეთებს არა ესენი უბრალოდ აკეთებენ საჭმელს ხო და ესენი მიიტანენ ხო და მოიტანენ თებს გასიყიდენ რა ვიცი იმიტომ რომ მე სადაც 3-4 სართული გაგდა ესენი მე ყველა სართულზე გაკავს და რა ვიცი თან ეს ვიყიდე ახლა level 2-ზე მომ აი მოდი ვიყიდეთ ჯეიმსი. დენისი. ჯეიმსი ქერქა. შემდეგში ვიყიდი კიდე კარლოს და მე ვიყიდი ფრედი. ჩარლს და მე ფრედის ვიყიდი. უი მეგობრებო, თუ გინდათ მიიღოთ ეგ ემოცია, ვეღარ მიიღებთ. და. რატომ? დამთავრდა. ხო. და პირველ სერიაში იყო ხო სკინი რომ შეიძლება ხო? ეგე. იქ რა მოგწონთ ჩვენი ვიდეოები? გადადის ბუსა. რა მოხდა? ვიღაცა მომივიდა, ვიღაცა მომაგარი მომივიდა. ვიღაცა მაგარი მომივიდა მოსალე. აი! უჰუ. ამოდი. ხაი გონე უჰ, გახარებული ხო? ხატა მაგდება. რა ვიცი მე საწები. არა მეორეზე არა. სამაზე. აი მე სამაზე დაწყა. მომდენი მონეტა მაქვს? არავინ არის. აი რატომ გიქხარი? ფულე. ისინი ფულებს ისიგებენ. ხო. ის თუ გონი დაგვეკარგა. ხო, მაგრამ არა ხო. მაშინ ანდა პასაც დაგვეკარგა. აჰა. რამდენი ხმაა? ბუსა მე ერთხელ გოლდენი მომივიდა და 600 რაღაც დოლარი მომცა. რა? 600 რაღაც დოლარი. გოლდენმა თუ 1000. აი ეგეთი აქ დოლარი ახატია. აი ეს ყავდა შენ? კი, ეგ ყავდა პირველად. ისე მაგარია. მაინც ეს 300 დოლარს მოგწონ. ამოდი მეგობრებო გვაინ მაინტერესებს ამის ფულს მოხდი. მე სამი ოთახი, სამი ოთახი. მე ასე უკვე არის მე ხუთი ჯერ მომდის მე 10 ჯერ. ანუ მე აი ნახე რა სულ ჩენებენ ესენი. ასე. და ვასწავების ტიპი. ეხლა ნახე რა. ცოტა აი. მა ონს მისი ზაკაზი სადაა? მოდი მონეტა ვიღოთ.
ისე მალე ავაგრო უკვე 4 ლაქს. მალე 1000 დოლარი გექნება. თუდა მონეტების გაგზავნა ხომ არ შეიძლება. მეორე იმას მეორე საფული, გასა მეორე საფული რამდენია? აა, აგურები არა. ან ფულს გამოგიგზავნი და ეგო მაგარი ქმოდა რა. მეგობრებო. ამ რობოქსები შეიძლება. იმ ფაქტული. აი მიუტანე საჭმელი. სუპია. რამდენ ფულს მომწემს? აა 33. და ამ წესი თუ კომეტ უნდა მოხდეს ისტო ეს. აი ნახეზა. უსა ხელი სიყვარეა. დაი ნახო ეს პირე შეიძლება მოაში გამოგაწეს. აკ მეგობრებო. ნახე რა. იბოშალას ნახე რამდენი. აი მეგობრებო, ახლა 6000-ამდე ავაგროთ და ნუ მოდი ბუსა ახლა ერთად შეხვდეთ. ჩემს სახთან მოხვა. აი მოდი მე მოვალ. აჰ, გამიჭედა. ნახე. აი აქვს. ერთი დაბლოკებული ამბობს პროგრამა. ვა, სადა ხარ, სადა ხარ? მაღაზიასთან ვარ. აა, ხედავ. ხეზე აბრა. მეგობრებო, აქ ვარ და აი, ნუ ჩამოხტი ახლა ბოს. აი, მოდი. აი თქვენთან იყო ლუკა ბუსა გადადი დემეტერ სარხზე და ბუსა სარხზე და კაროჩე ყველას ახლა ვინ უნდა გაბო ბაი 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 ნახო მოდი საერთოდ